Manda aqui, tá? Tá, Dieba. Ei! Opa! პირველი სახლი დაიდგა ბიჭებო. წავიდა ყვაყვა წამოვა. 4 წუთი გვაქვს ესრო შევავსოთ. მამა შეხედე, ხე როგორ ძნელად იჭერ. კაი ნაჯახი მინდა რამე. საჭმელი გინდა ხო? ხო. აჰა ბრატ. და შეგაწყვეტ. რა შვები ძმა რატო? ბიჭო წითლად მაქვს სიცოცხლე რა ვქნა. აა მოდი მოდი ეგეც მოხდე მოდი. აი ეს დალე. 13 წუთი და 16 18 წამი გავიდა. ღამდება დაგვერხა მალე. მალე მალე. გერარგამდება მოვასწრებს. Later. 15 წუთი გავიდა ბიჭებო, ადგილი ვიპოვეთ, მატერიალები გვაქვს, მაგრამ სახლი ვერ მოვასწარითო და გამთავრებინა მეგობრებო და ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი. არი დალდო ჩემო კარგო. ჩაბნელია. ესე ჩემ ახთა ბიჭო, ამის დედა შეგაიყვანეთ. ეკა გამინათე. აგე აგე. სამი კონძი მიგდა. აგე. სადაა მეორე სვერხი და ჩამიქრო ვერაფერს შედავ, სადო რა. გამო გამო არ მოხდე. მოიცა, მოიცა ავათო ეს. ნები, ნები, ნები ამ გამინა. დადი, დადი ხო უკან. მეგობრებო, თქვენ დალაიქება არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერას, ზარის გააქტიურება და აგერ გადავიმტრიე, მეორე გადავიმტრიე და წავუკიდო? წავუკიდე. თევზი მაქვს. აგერ ხორცი. ეგრე როგორ აგდებე? ეხა სახლი გვაქვს, დასაძინებელი გვაქვს და უნდა ჩავიდეთ კეივში, ხო და კეივში რო ჩავალთ, იქ საჭმელი, აა საჭმელები შეიძლება კეივშიც ვიპოვოთ. აი აქ თვითფინა ვიგავოს რა, მოდი. ო, ალი რა აღარეთო. ოპა, საჭმელი, აუ სასმელი არ არის? შეიძლება თვითფინავში არაფერია. სადმე კეივი იქნება და მოდი მალე ვქნათ ეხა, სანამ დაღამდება. სოფელში ეხა ხალხია, ოპა, აქ არიან, ე. ბიჭო, ცოტა არიან და ხორცი. აი ესენი უნდა გავუთოთ, მოდი. არა მე. არა დაწე. მომეხმარეთ. ნიკა რა შვები? თავიწავად. მოვედი. ვაიმე, ერთი დაწყმით ბიჭო. აა, გადამარჩინა. საღო. ნიკა, ეხა მე გამადე უსვა. აგაყენი, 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 ამ დიდა. აა, ეს მოკალე. დამაგდო. აუ, კიდე დამაგდო. გაიწიე, გაიწიე ყვაყო. დაადე, დაადე, მე ამას გავიწიე. კაი ხარ, კაი ხარ. გამოიქეც ნიკა, გამოიქეც. დაუშვით. მიდი. რა დაუ. მიდი, მიდი, მე მიყურებს, მე მიყურებს, მე მიყურებს, მიდი. მიდი, მიდი, მე მიყურებს, არა. არა, მოდით, ბიჭო, რა შევით, მე ჩემი არ ყდება ეს დედა მო. ცა ყვაყვა. მოკდა. არ მოკდე. საღო. საღო. აუ, ის დააგდო ხელშიაცეკავა? არა. აქ საჭმელები და რაღაცები არის. აბა, რაღაცები არის. კი, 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 კი. არა, ტოკი გავაზრე. ვერ წაიყვან. ტოკი? ყუთები, ყუთები გატეხე. აი ეს მე ზაგვა. ოპა, ფული ვიპოვე ძმა. ტოკი რამდენი მიდი? ტოკი არა, ტოკი არა. ის ლეიკო, ლუჩი ლეიკო უნდა გედა შუა. აა, კოჩი. ხო, სკოჩი რა გედო შუაში. ოპა, ბო მოიჭიმა. აა, აქ ნამ პოპულარ მე მგონი ვიცი რა ცდება. აი, აქ არის უთი რაღაც. მოდი. აბა. ოპა. ოსმელი, თოკი. და ქვევიში რა მოსგონი რაღაც? ო, აქაა ჩასწველი. ეი, კაცია ჩამოხჭობილი. აა, ტიპია ჩამოხჭობილი, ხო. აი, აგერა აბორიგენები, მოდით. მეორეა მოდის, მორბის, მორბის, აუ, ყველა მოდის. აი, წადი, წადი, წადი აქით. აქით წამო. ამოიყვანეთ უკვე მაღლა. აა, ეგენი თუ მაქიდან მოდიან. მიდი, მიდი თქვენ ყურადღება მიიქციეთ მე აქ ჩავალ და გავლუთავ. მომკლამი, დედაში. ეს რა ვიპოვე, ბიჭო?
დაიპოვე. რაღაცაზე ვზივარ და ვკატაობ, სათხარ. ამას შეხედე. 2024 წლის ტექნოლოგია. დაჯიება. ეი, მეც მაგ. დამსვი. რაიდან? არ ვიცი. შო, ვახ, ეს რა იყო, ბიჭო? ლიმონკა. დაიცა, სადაა ლიმონკა? აბა გამატესტინე ერთი. მოუშვი? გააჩერემანდ? აიგა. ეგა, გაიცი ეს აბა, ლიმონკა. ვახ, შენი რა ქენი? ისე ხარ, რომ გამოვეხანო. აბა შეხედე, უყურე. ამას გადაახტები. თუ დამიდი. ცოტა ტრასაზე, ბიჭო, აქეთ. რა ქენი? აი, ბიჭო, და. აი, მეც უნდა გამოვხდე ერთი წამი. ერთი წამი. ვა, არა, მეც ავიხლიწე. აა, სახში მოვედი, ბიჭო. სახში ხარ? აა, ბაზარი, ხოგი როგორ დავარ? არ ვიცი. დავედით ახლა кейვზე რა, ბრავო. აა, სანაპიროზეა. წამოდით, სადაც დავსპაუნდით მან დარი ვაფშე. წავედი გავჩეკავ. მომყვები ხო, კვაკვა? კი, კი, მოვდივარ. აკულატორი მეც ხავ. გავწურინე. მე ნაულეცა მოიწა. ის უშოპ ხოლმე, მაგრამ შენ ბემეშნიკი ხარ, გააწურინე. კი, ასე. ეს რა ვიპოვე, ბიჭო? ტრუპები ვიპოვე. ადამიანები? არის, ხო, პროსტა ყრიან თეთრი ტანსაცმით. ტრუპები. რე, მაჩმა გაირბინა ჩემთან. სანაპიროზე გავედი მე უკვე. აუა, ვიხლიწე ჩემი კაი. შო, სანაპიროზე ვარ. აი აქ სადღაც არის უეჭველი ქეივის შესასვლელი. საბა ჩვენთან მოგიწევს, მე მგონი მოსვლა. აი. აი აქ აქ ქეივი. მაგე. ქეივი, კაი აქ. ოპა, გავაძრე. მოდი, აქ ჩიფინავია კიდე ჩაძირული სადღაცას და ხო არ გავულოთ, ხო? მოიცა სადაა ჩიფინავი? შენ კაი შორს ხარ საბა. ნუ, არი. აი აქ. აქ შეგვიძლია პატარა ქოხი დავდგა საბა. ე, ქალიბორბის ჩვენთან. რა? ესა ვიღაცა ქალია. 4 ფეხა მაგას მოვიდა. 4 ფეხა, რა კონჩია? 4 ფეხა და 4 ხელი აქვს. და ქიჟივით გარბის, ნახე ბიჭო. ხო, მაგას ნინელა უნდა მივახლოდე და მე მგონი შენიანი ხდება თუ რაღაც ეგეთი არის, არ ვიცი. რა შეუღო? დაღარის მე 8 ფეხებს. ჩემთან არის, ჩემთან არის. მოდი მალე. ჩემთან არის? ჩემთან არის, ხო. არ შემიშინო, ნელა მოდი, სა. არა, მოვედი. რა დავარქოთ? რაღაცა უნდა დავარქოთ, მეგობრებო. სუზანა, სოლაზოლა. დავი, როგორ დავიჭიროთ? სოლაზოლა როგორ დავიჭიროთ და ჩაცუცხული უნდა მიეპარო ესე მიდიხარ, მიდიხარ, მოიცა? ყვაყვა არ შეაშინო. არ შეაშინო. არა, არა. აგი ხელებს წევს ესენია. არ გაიქცე. უნდა მეპარე. გაიქცა. და მოდავეკიდოთ. მოდი აქ. დავეციე. მე დავეციე. ვა, არ მოკლა. თუ უნდა მოკლა. არ ვიცი, მოკალი მაგის. მოკალი ამის დეტა აუ, აუ, მე მოკალი შეჩევა. აა, ამის აყენება ჩემი. ეს გოლი ჩვენიანია, ბიჭო, მიდი წავკოზე, მიდი. ეგ არის? ავაყენე და გაიქცა, მოდია. წამოდი. გაი განები თავი. ჰეივს ჩავიდე. შო, წამო. აღარაფერი ჩანს, გამოყევი. აი აქ, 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 აქ. მოდი. ვახ. გამოვედი. სათხარ ნიკო. აი აქ იტყება. იტყება ჰეივს არ დაუიტყება. დაიწე. ეგ არის ჰეივს. დაი ხარ, დავაი, დავაი. ჩედი. აი, ეს დააჭირე. აქ მგონი ძალიან პიზდეცები არ დაგხვდება? ოპა, რა ციმციმებს ეს არის? პენტაგონის ფილიალი ეს. ფლეარები წამოკრიფეთ. New location discovered. შემოვედი. ბუნკერი აღმოვაჩინეთ, მე მგონი? მაგზე გვაჩვენებს. ყველაფერი აკრიფეთ. აა, ეს აიღეთ, ეს მოდით აქ. აა, ეს ის. ე, კომპიუტერი ავიღე. New location discovered entertainment ბუნკერო. ჩანგელანგვაგე in Skype loads coupe fa. ოპა, აი ხო. შეიძლება რა მესაჟი გაგვეჩიტო, შეიძლება? საკმელი აღძრე. არა, არა, არ შეიძლება გატყუო. აკ, საშიში, როგორ გეკადრება? ბიჭო, ზომბი. ჩაბოლეტები. სად არის, აბა? ჩემთან ზომბი აგე? ზომბია, აბორიგენია, ზომბები არა. შეგელია ამის ჩათ. ესენი ადამიანები არიან, როიცოდეთ. ვაიმე, არ არის ეს ადამიანი. არცემო. რა არის, ბიჭო, ეს ვინც ამიქიდა? აუ, არცემოთ, ბიჭო, ეგრე ვიკიდებ. მეც მოვკლებ. მის ხანგანო არ? აუ, მუცლიდან გამოძვერი, ბიჭო, რაღაც ის. ეს, კაი, რა შვები, ხო? ის მუცლეს. ჩავიდე, ჩავიდე. პროსტა მაგათ რამენაირად გავეპაროთ. ისრები მაგ. ბოუ მაგ. ეგა. ბოუ თიმე მიშ. ნოხები აიღეთ. აგე ბოუ მეც მაგ გესროლო და შენიც გაქ მე ის მაგ გასარწამი ის არის. გავარტა. აუ, ავაცილე ეს რა ბანძადისთვის. ხონი, ეს ტიკი გავარტე. არა, არა, დგას. ე, ვიღათა მომდებს, აუ მომკლა ამის. მოდი, არ დაწვე, არ დაწვე, არ დანებდე. აგი აქა. მოკოდი შენი დედაც მოკალი მოკალი ვახ მეორე შენი დედაც ბიჭო მე ჯოხით მოვკლავ ბიჭო ჰაუ იარი აჰა კლავ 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 აუ მაინც გამადო ცოტას და მოკვდება მოკვდა მოკვდა ეგა შებოთ შენი რა ჩვენ ამაზე ვიწვალეთ წავედით აქეთ რა არის დაიცა იქით რო გაიქეც ძირსაც ნახე რა ვიყრია თევზები ყრია ძირს ბიჭო შევწვავთ ამეებს ძლებიც აიღეთ მაგრამ არ გა
ვაი მე ეს აუ საბა შენ ხარ აუ დაიჭმოი ლაიმან და გავეკესი ეგა შენ შუქი არ ჩააქრე და ის მოყვები არ ჩავ ვა აუ რადიო გავა დადი დადი გაიქეცი არ გაჩერდე უკან არ მოიხედო იმენა არა მე წამომხევით მე წამომხევით მოყვები მიდი ზევით ასასვლელია ბიჭო არა არა კიდე გასასვლელები ამას აკეთიკი პატარა შემოსაძრომია ჩაკოზული უნდა გამოხედო მოდიوار ოი რა არის ესა ჩე რაღაცა დიდი არის აუ ზვიგენი გავაზრე ნახე რა ხელა მოიცი არ ჩახვიდე აუ ესენი წამოგლუთი ლუთი აიღეთ ბიჭო ბიჭო აა ეს სასწაყვით გობრებო ეხა ჩაყვინთა მაგრამ ზვიგენი როა წყალში ნიჩო ჩავხდე ეხა წყალში ვითომ აა მე არ მაქვს კაი წავედით ჩავხდეთ მოიცი მოლოტოვი უნდა გავაკეთო მე ხტები მე ჩავხდე რადგან მოლოტოვი წყალში ჩავდივარ ჩავიცი? კი, ოქსიგენსაც მაჩვენებს. მაგრამ საით უნდა გავიდეთ. მოიცა, გასასვლელი საით ხარეს არის. მე წამომხევით. ჰეი, მიკვინა. მოუკვდი. მიკვინა. მოუკვდი წყალში. მოდიარ, მოდიარ, აგაყენებ დაიცა. ეგა. ოქსიგენი გამოგელია, აგერა გამოსასვლელი, აი ძალიან პატარა ჩასაყვინთია. აუ, შუა წყალში ამოუყვინთ ეს რამე უკარეთ? აჯიკა, აჯიკა. სად? სადღაც შემოყვეთ. აქ თვითრინავია ჩაძირული, წამო თვითრინავი ნახოთ. სად? სად, აბა? ნაპირზე უნდა ავიდეთ. კონი ანდრეი იყო ამოსლა ხო? ყური არა. ველაფერი ჭირს. მაპზე თვითრინავი არის ჩაძირული, აი სადღაც იქით. პროსტა დაძინება გვინდა და მოდი პატარა ის დავდგათ, ვაით. ხე მოწერი. აგერა, აგერა. დავდგავ მე იმას პატარას. მოჭერით, მე გინათებთ, მიდი, საბა მოჭერი გინათებთ. ზიამო, შენდება. მაგრამ დავიძინოთ, დავიძინოთ მაინც. გამოიძინოთ. აუ, რა ლამაზია. ბილა ზღვაზე, მეგობრებო, ზღვაზე ვინხართ? ისე ვინიყურებთ. ოპა, ჩიტი, პატარა. შედეგურეთი მოფრინავ და აურანინა. აი, წამო მაშინ თვითნაოზე ჩავდო. წამო, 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 მოდი. ჩემი სკროლი სადავაყენე? რა სკროლი თვითნაოზე წავიდეს, ბიჭო? ხო, და აქ სადამოყვინთ თურმე ნახე, საღოლ. მაგარი გვიყვინთავია, ბიჭებს. სადა ის, ბიჭო, თვითფინავი? აქ ჩემთან. მოდი. აი, ხედავ ხო. გამოდი აქ ჩავყვინთოთ. ეგ არის, ჩავედი. აუ, მაგარი ჩავედი. თავყვინთე მე, მაგრამ ვერ ჩავდივარ, არა. ოპა, ოპა, სად არის, აბა? ვიპოვე, ვიპოვე. ვიპოვე აქ არის. არა, მაგრამ რაღაცა უნდა იყოს, ბიჭო, შანსი არაა. ის შეიძლება იყაროს, просто დაათვალიერეთ ის. არ არის ის. არაფერი არ ლევავიდეთ, ყოილად ხარჯავთ. კაი, წავედით სახლისკენ. აქ თავდგათ, მოდი რა, რამე სახლი და ორის ბაიტი გვექნება. მომისვით რა უკან. მოდი, მოჭი. აუ რა, დავდი. მოპე, დაბლა დავტოვე და ფეხით რატომ მოვდივ არ? გადაო. მაგარი გამოვხდი უცბად. ციცხეებ მაიც. მიდი, მიდი, კვაკვა, ყურადღება მიიქცია შენ ერთი და არტყილი. უცბად, უცბად სამი უნდა დამადე. ელექტროშოკი ვესროლე. აკან კალებს? ხო. ერთი დაყვით მოყარი ელექტროშოკით, ბიჭო. წამო, წამო, დაბლა. ლაშქრობა გძელდება, წავედი, წამო. ჩავდივარ დაბლა. სად დაბლა ჩადი ხარ? დამომხევი, გეუბნები, ძმა, სალაშქროთ. ყოი მე აი. ელექტროშოკი ტიპი ერთ ძარტყმაში დავაგდი აზე ხა? იმენა ეს ახალი რა თქვია? ამერიკაზე გადაგაფრინდით რა. აუ ის სადღა იჩითა. ფანტ კიდე არის სადღა საბორიგენების სოფელი ნიკა. აი აქ არის სადღა სანაპიროზე. სახში არ მიდიოდი, წამო სახში გადავიდეთ რა. ყვაყვა ლაშუბი შენ. კოპი გამეთიჭა. ვაა სახლისთვის რა მაგარ ადგილზე გავიჩითე ბიჭო. ვაა ნუ შენ ხარ რა? აი ცაბრად. მოვალე ხავე. აუ აბორიგენს დავეჭახე ბიჭო. რამე არ არის რა? სათხარ. ვა, მე მგონი აქეთ უნდა წავსულიყავით, ვაფშე სხვაგან გავედი. კუბოები ვიპოვე ძმა. აზე ხარ, ცარიელ ტარიელი დავჩი იმენ. აგარ ჩასაყვენთი მაგ. აგარც ელექტროშოკი არა მაგ. გაგეთი შაბრად. ყველაფერი წინააც მაგ. ხოლებაში ხელი არ ჩაიქნიო. სათხარ თე. ბიჭო, სახში მიდი და გამერე თქვი სათხარო. აი ხო აგერო. ორ გაგვეკატავა პატარაო. დაუ სათა იყიე. რა? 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 დაიწაო დივარ. მომიწრუა ჩემი გაი. გადმო. ხეს გადაუარეთ. როგორ გამოვიდე? მივაწყო. გეთ გეთ შეჭ. ეს რა ყავთ ბიჭო? გაიცე. გოლფი დაჯეკი, დაჯეკი. დაჯე. წინ დაჯეკი, ნიკა წინ დაჯეკი. აი გადადიშაბა. წინ დაჯეკი ნიგა. ა ბატარიაზეა? ოპა, მაგარია ყავს ჩემი და აქ როდავე. აკულატორი შედაგიჭი და შევცვალოთ ახალი მაგ. მიაყენეს ახთან მია პარკინგე. პარკინგი აუშენოთ მოდი რა. რაგო. ადარი დაისა. ის მოიხსენი ნიკა. ინვენტარი გახსენი და ის საჰაერო მოიხსენი. ვაფშე არ მაქვს მე საჰაერო. ა საბა, საბა. მოიცა სადა. ოპა, დინამიკი გააძრეს მა.
Bluetooth GBL. Ვაიცა, უკან მიუჯექი, უკან მიუჯექი, საბა. კაიფო ბიჭები. აკუმულატორი ბოზურია, ვასაპერია ჩემ. კაიფო, უკან უკან დაუჯექი, საბა. შიჩიმა. აუ, აუ, აუ. სინი ვერუ მენი ოი ნაფიაფენო. ეს ეს რა. რასო ფელში იყო, წაგვიყვანოს რა, წამოდი. ონალი ფიტოკიო. ასიამპერი, აი დენს მოგცემს, რამეში შევაერთებთ. კაი, დაჯე მოდია. დაჯე წაგვეყვანე ესენი საიდან მოიწა. ეს რა. დაჯე წამო. დაჯე მიდი. უნდა გადაიჭერო. აუ, ამას ეს აქამდე არ იყო მე მგონი. ეხა დაავადეს. კაი, სადღაც ესევი არის ერთი წამი. აუ, აი всё, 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 ეს გავიხსენე მეც. პირველი ეპიზოდი აქ მორჩა, ასე რომ თუ მოგეწონათ ვიდეო არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერა რომ მეორე ეპიზოდი არ გამოტოვოთ, მე კი შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.